ალბათ უკვე ძალიან ბევრი გსმენიათ არტ-თერაპიაზე და ალბათ იცით კიდევაც როგორ მუშაობს ეს საოცარი მეთოდი. მე ჩემი მხრიდან გეტყვით, რომ არტ-თერაპია ეს არის თერაპიული მიმდინარეობა, რომელსაც ყველაზე ფართო სპექტრი აქვს. მას შეუძლია მუშაობა ყველა სიღრმის პრობლემასთან დაწყებული მიცვლადყოფნის ტრავმით, დამთავრებული მომავალზე მუშაობით და ქოუჩინგით. ამასთან ერთად არტ-თერაპიას არანაირი შეზღუდვა არა აქვს და გამოიყენება ნებისმიერ ასაკობრივ ჯგუფში, ნებისმიერ დაკვეთასთან სამუშაოდ. არტ-თერაპია არის ყველაზე ლამაზი მეთოდი, რომლითაც შეგვიძლია ცვლილებები მოვახდინოთ ადამიანის ცხოვრებაში. სამწუხაროდ ჩვენი ცხოვრება არ მიმდინარეობს ყოველთვის ისე, როგორც ჩვენ გვსურს და ის ნეგატიური მოვლენები, რომლებსაც გავდივართ, ყოველთვის რესურსად არ ლაგდება ჩვენს ფსიქიკაში. არის შემთხვევები, როდესაც ნეგატიური მოვლენა წლების განმავლობაში ადამიანზე ნეგატიურ გავლენას ახდენს და განსაზღვრავს მის კეთილდღეობას დღეს. ზუსტად ამ დროს მნიშვნელოვანია, რომ ადამიანმა პირველ რიგში გააცნობიეროს, რომ ესეთი პრობლემა არსებობს და შემდეგ იპოვოს ეფექტური საშუალება, როგორ მოაგვაროს საკუთარი ნეგატიური მდგომარეობა. ჩვენ გვთავაზობთ სამთვიან კურსს, ეს არის სასწავლო თერაპიული კურსი, რომლის განმავლობაში გარდა იმისა, რომ შეისწავლით არტ-თერაპიას, საკუთარ თავზე შეიგრძნობთ მის თერაპიულ ძალას. ტრენინგი აწყობილია ისე, რომ თითოეული ჯგუფის წევრი გადის როგორც სასწავლო პროცესს, ასევე თერაპიულ შეხვედრებს და ინდივიდუალურ შეხვედრებს სუპერვიზორთან, რათა დახვეწოს საკუთარი უნარები არტ-თერაპიასთან მიმართებაში. კურსის განმავლობაში შეისწავლით როგორც თერაპიულ ტექნიკებს, ასევე დიაგნოსტიკურს, რომლის მნიშვნელობა და რომლის ღირებულება არაერთი კვლევით არის დამტკიცებული. ამასთან ერთად კურსზე ისწავლით იმ მიდგომებს და იმ ტექნიკებს, რომელიც ჩვენი ექსკლუზიურია და ჩვენი ჯგუფის მიერ არის შემუშავებული. აქედან გამომდინარე, თუ ეძებთ საინტერესო, ღრმა და მატრანსფორმირებელ ტრენინგს, რომელიც სამი თვის განმავლობაში შეცვლის არა მხოლოდ თქვენს პროფესიონალურ დონეს უკეთესობისკენ, არამედ თქვენს ცხოვრებას, მოგვმართეთ ჩვენ, ძალიან მალე ვიწყებთ ახალ ჯგუფს.